გარცეულნა რა ზონე ამის საუბრობდეთ და მე სხვა ღირებული ბაზა უფლება არის პასუხის მიგებლობა არის უფლება მათ საწყება და სამთავრდება ჩემი მე თუ მარტო უფლებებზე ვილაპარაკე მე თუ მარტო ღირსებაზე ვილაპარაკე ჩემს აზრზე და სხვასაც როა ღირსება იმიტოა კონფლიქტი ნებისმიერ სხვასაც ღირსება და კანტის კატეგორიული იმპერატივი ძალიან კარგად გავიაზრე ცხოვრებაში ასე თუ რაოდესაც ნუ მოექცევი სხვას ისე როგორც არ გინდა მოექცე წლები ეგრევე ცხოვრობდი მაგრამ მე რაიცით რაზე დავფიქრდი არა მე კი არ მინდა რომ ესე მომექცნენ და მე არ ვექცევი ვიღაცას ესე მაგრამ ეს არის ჩემი ხედვა და იქნებ ვიღაცას უნდა რომ ისე მოექცნენ იქნებ ის ვიღაცა ართულის ესე აქაც ყოფილა პრინციპში თუ დავფიქრდებით ღირებულებით ნაწილში განსხვავება მე ესე გავიზარდე ეს არის ჩემი ღირებულებები და მე ვთვლი რომ ესე უნდა მომექცნენ და მე არ გაკადრებთ თქვენ იმიტომ რომ არ სიამოვნებს როცა მე ამ რაღაცას მაკადრებელ მაგრამ ამას მე ვთვლი რომ მაკადრეს ხო მე აღვიქავ ცუდად იქნებ სხვა არაღიქავს ამას უარ ყოფითად იქნებ სხვისთვის ეს არ არის ნეგატიური და ის სხვა რო ეგრე მომექცა იმიტომ კი არ მომექცა რომ მაკადრა იქაც რაც არის ის რომ ეს ჩემ თვალში ჩემი თვალით დანახული კადრებაა ხო ამიტომ მოდი პირდაპირ ნუ ვებდგულები ჯერ გავიგო მაკადრა თუ შემოეკადრა ასე რომ თქვა ანუ გაუცნობიერებლად მოუვიდა ხო და ეს მოდი გავაგებინო რომ ეს ჩემთვის არის ცუდი და ეგება და კონფლიქტი ავირიდო კიდე და სხვა შორს მშველია იმიტომ რომ სხვისი თვალითაც დამინახია ხო რაღაც სამყარო თქვა ის როგორ ხედავს იქნებ სულაც გამიზნულად არ გააკეთო, ახლა თუ გამიზნულად გააკეთა, სვანები გამიგებთ მარგოლანის ხლმაკმეც და წვეთი მაგრამ აიც. ხო, მე უკვე სვანაერად, თქვათ, სვანაერად მოვიქცევი, მე შევწვი, ჩემ განვერიდები სხვა თუ არაფერი, მაგრამ იქნებ არ გააკეთა, ასე რომ კანტის კატეგორიული იმპერატივზედაც კი დავფიქრდი, გულწრფელად რომ გითხრათ და ეჩვის ქვეშ დავაყენე, რომ კი მე კი არ მიქცევი და სხვას ისე როგორც არ მინდა მომიქცნენ, მაგრამ ეგ ჩემი ხედვაა სუბიექტური და სხვა იქნებ სხვა თვალით ხედავს ამას. მოდი ვნახოთ, აბა და სტანდარტი რა უნდა მქონდეს დათარდარებელი. აა ეგრეთ წოდებული ევროპული ღირებულებები, ანუ მოდი ევროპული სიტყვა ჩავხსნათ, იმიტომ რომ ეს არის საერთო ღირებულებები, ზოგად ადამიანური ღირებულებები და ხა საიდან წარმოიქმნა ევროკავშირმა სადამოკრიბა, რა ვიცი, ვაჟებშავილას ნაწარმოებებში მე ბევრი ევროპული ღირებულება მაკნანახი და კიდევ იქით, კივაფხის ყაოსანში და ხევსბერგოჩასაც არეჭირა. ხელში ევროკავშირის დირექტივები, მაგრამ ხევს ძალიან კარგად მართავდა სამართლიანობის პრინციპით, ამიტომ საუბრობთ ღირებულებებზე, რომლებიც, რა თქმა უნდა, ევროკავშირის დოკუმენტებში ძალიან ლამაზად და კარგად არის ასახული და თამოყრი და ფორმირებული. ხო, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის იმ ღირებულებები, რაც საერთოა და არა მაინც და მაინც ასე ვთქვათ, იდენტიფიცირებული სადღაც ამებს და ეს ღირებულებები ჩვენ ძალიან კარგად გვაქვს გაცნობიერებული, ძალიან კარგად ვიცით, უბრალოდ პრობლემა, რაშიც ვთანხმდებით და რასაც ვხედავთ, არის დამოკიდებულებებში და ზუსტად აი ამ სუბიექტივიზმში და გაცნობიერებაზე, როცა ვსაუბრობთ ღირებულებების თავში, ძალიან კარგად თავს ხა მე მაგალითები რომ მოგიყვანეთ, აი დაკოდილიენის მაგალითი ძალიან კარგად ქონდა ბავშვ გაცნობიერებული. ჩვენც ისეთი ცუდი პოლიტიკოსივით ერთს ვლაპარაკობთ, მაგრამ ვაკეთებთ სხვას, ხო? წინა საარჩევნო კომპანიას ავით არის სუფრაზე ღირებულებებს პატივისცემას გამოვხატავთ, მაგრამ რეალურად შეიძლება რიგში დაავიწყდეს ვიღაცას რომ ანდილოს არ ნიდგას მის წინ გაციოს და კაიაროს. აი ამ ქცევაზია საუბარი, ეს როგორ გავაკეთე. ეხლა ნახეთ ერთი შეფასებას რომ დაუბრუნდეთ, რაზედაც ჩვენ ვიმსჯელეთ და რაც უკვე გამოხატეთ და ძალიან დიდი მადლობა ამაზე. ჩვენ წინაშე პრობლემების წინაშე რო ვდგები შეფასების პროცესში, პრინციპში და ეს დილემა დაკოდილი დათვის შემთხვევა რომ გავიხსენოთ რა უნდა ექნა მასწავლებელს. რა ნიშანი უნდა დაეწერა, უნდა დაეწერა თუ არა მოსწავლისთვის მაღალი შეფასება, ანუ დაადასტურა თუ არა მოსწავლემ კომპეტენცია. პრინციპში ალბათ თუ დავფიქრდებით ამ კითხებზე ერთგვარი პასუხი იქნება: რას ვაფასებთ? ასე რომ დავიწყოთ, ანუ როცა ჩვენ ვაფასებთ, შესანიშნავად იცით, რომ შეფასება სხვადასხვანაირია. გარდა განმავითარებელი და განსაზღვრული შეფასებისა, შეფასების ფუნქციებს თუ გავიხსენებთ და თუ ამ წელსში შევხედავთ შეფასების ფორმებს, მეთოდებს, მიდგომებს, მიმართულებებს თუ გავიხსენებთ, ხო? შეფასება სხვადასხვა წელსში შეგვიძლია, ანუ რისთვის ვაფასებ, რას ვაფასებ? ამისთვის თუ ვაფასებ სხვა რაღაცას ვაფასებ, ამისთვის ვაფასებ სხვა წახნაგიდან შევხედავ, ამისთვის თუ ვაფასებ სხვა წახნაგიდან შევხედავ და კომპეტენცია მეტყვის რომ მოდი სრულად შევკრათ ეხლა ყველა წახნაგიდან და
დავდოთ, აბა დავადასტუროთ კომპეტენცია. რას ვაფასებ, შეფასების დაგეგმვისას, ყველა აქტივობის დაგეგმვისას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ხო? იმიტომ რომ რას ვაფასებ, შესანიშნავად გაწერთ იმის მიხედვით, როგორც კი მოახდენ შეფასების მიზანი რა არის, შეფასების ობიექტი რა არის, მეთოდსაჩი არჩევთ, როგორ უნდა შევაფასო მე ეს, რა მიმართულება შევარჩიო. შევარჩიო გამოკითხვა. ოკეი, ზეპირი წერითი გამოკითხვა შეიძლება იყოს, რაღაც ანალიტიკური უნარები ზეპირად შემიძლია შევაფასო, ჭირდება ვერბალური კომუნიკაციის უნარები ზეპირი თქვათ, ესე შევაფასო წერითი ვერბალური კომუნიკაციის უნარები, ესე შევაფასო, ამ მეთოდით შევაფასებ, ამ ინსტრუმენტით შევაფასებ, ამ დავალებით შევაფასებ, ანალიტიკური უნარები მჭირდება, შემიძლია წერილობითაც შევაფასო, ზეპირათაც შემიძლია დისკუსიის ფორმატითაც შევაფასო, кейსის პრობლემის რა მინდა რომ შევაფასო, ხო? შევარჩევ ინსტრუმენტ შესანიშნავად, გავწერ შესაბამის რუბრიკას. რა შედეგს შეიძლება მოველოდი? ანუ დემონსტრირება როგორ უნდა მოახდინოს ამ უნარს, ხო? ინსტრუმენტისთვის ეს მჭირდება. და შედეგი რომ ამან ეს უნდა წარმოაჩინოს, ჩემთვის მაგალითად ისევ ერთ პატარა პრაქტიკულ მაგალითს გეტყვით, ისევ დილემურ კითხვას დავსვამ თქვენ წინაშე. ჩემი სტუდენტი, თქვენი მოსწავლე, წეგანოს საუბრობდით სხვადასხვა უნარების ბავშვი. არის სტუდენტი, რომელიც სხვარტია, კარგად ყובה და მასალას გადმომცემს, ხო? მომიყვარდიო თავიდან ბოლომდე. არის სტუდენტი, რომელიც ვერ მიყვება, მოკალი, ვერ მიყვება. მაგრამ ნახეთ, მათემატიკა, მათემატიკის მასწავლებლები ჩემთვის ყველაზე კარგი დემონსტრირების საშუალება, მე ჩემ მათემატიკის მასწავლებელს დასანახად ვერ მიტანდა გულწრფელად გეტყვით და რატო? ესე იგი, მოყოლა არ მიყვარდა, ძალიან ცუდი ბავშვი ვიყავი, გამომდინარე იქიდან, რომ დედა მათემატიკოსი მყავდა, ვერ ვითაღლითებდი, დედა ჩემს მაინც ხოლმე მოვატყუებდი. ხო, ძალაუნებურად და დედა ჩემს სამეგობროში, როცა სამსახურში მიყვარდნენ, იქ მაგათ არ ვიყავი, მაგათ კათედრაზე, მაგათ ტერიტორიაზე, ამას ვერ განუ, ვერ გავიგე და დედას ვერ მოვატყუებდი. იმ წუთში გამაგებინებდნენ რამე გზით. მაგრამ მათემატიკის მასწავლებელი რატო იყო მძიმე დღეში თან სკოლა შემეცვალა და ეს ახალი მასწავლებელი ეხლა მეცოდება. იმიტომ იყო მძიმე დღეში, რომ ნებისმიერ მაგალითს უხსნიდი, ნებისმიერ განტოლებას უხსნიდი და ქალი იყო, გამიყვანდა დაფასთან დავწერდი, გამიყვანდა დაფასთან დავწერდი, ამ უხსნიდი ამ ხერხით, იმ ხერხით და და ჩემს წყალობით და ჯემს მუშაობის წყალობით მოგეკალით და ნუ მომაყოლებდა თეორემებს. ნუ მომაყოლებდა ნარატივ ტექსტს, ხო არ მინდოდა, მეზარებოდა, მორჩა. საკონტროლოს წერდი, ვიღებდი ნიშანს, ეს ქალი კიოდა ამას გაკვეთილი, როგორ ვერ უნდა მოვაყოლო. და როცა მშობელთა კრებაზე ჩემს პატრონს საწა იმან არჩოდა, ჩემ მათემატიკოსი იყო, მე რო გაიგო, მე უფრო შემიზისხა. არა, შემიზისხა ცუდი სიტყვა, ვერ ვაკანტრებ მასწავლებელს, მოკლედ ეწყინა. ხო? ვა დაიბარებდა დედას, ეთყოდა დედას ამ პრობლემას და ჩემ პრობლემას ვერ ხედავდა. მართლა ვერ ხედავდა პრობლემას. დედაჩემისთვის, დედაჩემისთვის მთავარი იყო ამაცანას ხსნის, ხსნის. ამ ხერხით ხო და რა, იმ ხერხით ამოხსნა, რა პრობლემა? პასუხი ქონდა დედაჩემს. რა პრობლემა? როგორ წიგში ეს ხერხი წერია? რა ვიცი, მე გამიხარდებოდა მასწავლებელი რო ვიყო, რა ბავშვმა იქ ხერხიც იცის და სხვა ხერხიც. როგორ წიგში ეს არის, ეს წიგნი გესმით, განათლების სამინისტროს მიერ არის დამტკიცებული. უი ხო, კარგით ვეტყვით, მაგ ხერხით ამოხსნა, დასრულდებოდა საუბარი, გავიდოდით, გავაგრძელებდით. სახში რა თქმა უნდა იყო, შემოკვდი, შეფატოს, ხო შეიძლება რომ ერთხელ გააკეთო ისე რასაც გთხოვენ. რა თქმა უნდა, ეს გრძელდებოდა, ნუ სანამ სკოლა დავამთავრე, ხო, დავამთავრე სკოლა და გავბედნიერდით ყველა. მაგრამ რეალურად რატომ მოიყვანე ეს მაგალითი? არ ყვებოდი, მაგრამ მასწავლებლისთვის ძალიან რთული დასადასტურებელი იყო, რომ არ ვიცოდი. ნუ მაძლევდა დავალე, აი რის საფუძველზე უნდა დაედასტურებინა, რომ არ ვიცოდი, ხო? ეს გამოცდილება, ჩემი ეს ცუდი გამოცდილება, ნეგატიური გამოცდილება რომ ახსოვს, როცა ჩემი სტუდენტი ვერ ყვება, ჩემთვის არის დილემა, რატო ვერ ყვება, ვერ გაიგო და იმიტომ ვერ ყვება, თუ იმიტომ რომ თან, ასე ვთქვათ, მრავალმხრივი ინტელექტის თეორიას და ბევრ სხვა თეორიას, რომელიც თქვენ შესანიშნავად იცით, რომ გავეცანი, მივხვდი რომ ადამიანები არიან განსხვავებული უნარების. ხო და როდესაც მე მინდა რომ ჩემი სტუდენტი მოყვეს და ის ხლარტად რომ მომიყვა რაღაცა, მაგალითად კონცეფციას, მენეჯმენტის კონცეფციას, ხო? ხლარტად მომიყვა. და მეორე ვერ მომიყვა, მაგრამ როგორც კი პრობლემა, кейსი მივეცი, ეს кейსი ამოხსნა. ძალიან უჭირს დამიდასტუროს, გამართულად გადმომცეს, რატო არის ეს გადაწყვეტილება სწორი, ცდილობს, როგორც იქნა იმ ბავშვის ენით, რო ვთქვა ცუდი ტერმინით, ჩააბლუყუნებს ამას და ეხლა მე უნდა შევაფასო იმასწავლებლით, ხო? თუ ჩემ წინაშე დგას ამოცანა, შევაფასო მისი ვერბალური კომუნიკაცია,
მე ვერ შევაფასებ მაღალი შეფასებით. მაგრამ მე ჩემ თავს უსვავ კითხვას და მე ამისგან ამ სასწავლო კურს რო ვასწავლი და ეს кейსი რო შევიტანე, ვერბალური კომუნიკაციის შეფასება საერთოდ მჭირდება, ანუ ეს მჭირდება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კომუნიკაციის უნარები უნდა განვითარო. მაგრამ პრიორიტეტებად რო დავალაგო, ასე ვთქვათ, ჩემი კრიტერიუმები, ხო არის თუ არა, მე რატო ვასწავლე ეს кейსი, იმიტომ რომ ვერბალური კომუნიკაცია განვითარო? მაგას პრეზენტაციის ტექნიკის დროს გადმოცემის უნარ შეუფასე. ამ кейსის მიზანი თუ არის სწორი გადაწყვეტილება მიიღოს და რაღაცა ვარიანტებიდან, კომპანიის სტრატეგიებიდან სწორი სტრატეგია შეარჩიოს, ეს ბავშვი ამ სწორ სტრატეგიას არჩევს, მიზანზე გადის. ვერ ყובה კარგად. ეხა თუ მე ვერ მოყოლისთვის დაუწერ ნიშანს, ხო არ მეცვლება შეფასება? იმიტომ რომ წინა პლანზე მოდის, ასე იგი მე რაში არ დაუწერე ნიშანი ვერბალურ კომუნიკაციაში და კომუნიკაცია იყო იმ кейსის მიზანი. თუ იმ кейსის მიზანი იყო, ოკეი. მაგრამ თუ იმ кейსის მიზანი არ იყო იმ თემას როცა მე შევიტან, რა თემასაც ვასწავლი, ხო? თუ იმ თემის მიზანი არ იყო ამ უნარის განვითარება, ეს პარალელურად იყო ტრანსფერული, ასე ვთქვათ, გამჭოლი უნარია. ყველა თემა ემსახურება ამას, მაგრამ მე ხო ძირითადად შეფასება უნდა დავწერო აი იმ ძირითადში. ასე ვთქვათ, ხო, მიზანთა მიზანი რაც მაქვს სასწავლო იერარქიაში პრიორიტეტული რაც არის. მე თუ ხო მეთანხმებით რომ შეფასება მეცულება. უკვე მე ვაფასებ კომუნიკაციის უნარით ცოდნას და ცოდნა უნდა დავადასტურო იმ შედეგით რომ მათემატიკაში ის მაგალითი ამომიხსნა. ესე იგი ის თეორია ესმის, ესე იგი ის რაღაცა ფორმულა გაიგო, ესე იგი შეუძლია თან ამოხსნა მეორე ამოცანა, ამოხსნა მესამე ამოცანა, სტანდარტული, არასტანდარტული, განსხვავებული ხერხით. ესე იგი ესმის, რო ვერ გადმოსცემს ეს ბოდიში სხვა უნარია, ეკატერინა, ამას გაანებე ახლა თავი, ეს სხვა უნარია. უნარების აღრევა მაქვს და მე ცოდნას ვერ ვაფასებ საგნობრივ ცოდნას, იმ კონკრეტულ ცოდნას, რაც მჭირდებოდა. მე ვაფასებს სხვა რაღაცას. ეს ცალკე პრობლემა კიდე ღირებულებები, ხო? ანუ ნახეთ, ახაც უშვებ შეცდომას. ამიტომ, როცა ვაფასებ, დაწმუნებული ვარ თქვენს ამას აკეთებთ და ასიაფასებთ, მაგრამ ხშირად უშვებთ ხოლმე შეცდომას, იმიტომ რომ რაც აი ინსტინქტურად, ინერციით, მექანიკურად, ხო? იმასაც ვაფასებ, ბევრი ჩემი კოლეგისგან გამიგია, აი კარგად ვერ დამიწერა, გამოცდა. ნუ შეიტან გამოცდაში ისეთ რაღაცას, თემატიკას, თუ კი შენ ის კარგად დაწერა, პირდაპირ არ გჭირდება იმ რაღაცის, თუ ეგ არის მიზანი, რა თქმა უნდა, მაშინ იმ წერილობით და ზეპირი კომუნიკაციისთვისაც კრიტერიუმები უნდა განსაზღვრო, მაგრამ თუ სხვა რაღაცა გინდა ზედა საფეხურზე ეს და თან ისე წმინდა საგნობრივში, ეს კარგად იმიჯნება. ეს ვერ იმიჯნება იქ, სადაც ვთქვათ, უფრო ცოტა სხვა ტიპის ცოდნა გვაქვს და მითუმეტეს დაწყებით კლასებში, ხო, სადაც პირდაპირ ვართ ამ უნარების ტრანსფერული უნარების განვითარებაზე მიმართულები. ასე რომ რა შედეგი არის ჩემთვის მოსალოდნელი, ეს მე მაცვლევინებს პრინციპში შეფასების, გადამახედინებს შეფასების კრიტერიუმებსაც, რუბრიკასაც და ხშირ შემთხვევაში შეიძლება ინსტრუმენტიც კი შევცვალო, ხშირ შემთხვევაში სტრატეგიაც კი შეიძლება შევცვალო. მიხვდე რომ ამაზე ხა ტესტი კი არ უნდა ვაწერინო, ტესტით უბრალოდ ვერ გავალ ამ უნარებზე, აზრი არ აქვს, ტესტით ვერ შევაფასებ ვერაფერს. ვერბალური კომუნიკაციის უნარების შეფასება თუ მინდა სწორედ ტესტი არ უნდა გამოვიყენო, ესე ზეპირი გამოკითხვა რაღაც, ხო? ვერ გამოვიყენებს. კი, დისკუსია რაღაც, კი ბატონო, ამიტომ ამის იდენტიფიცირება და მიბრუნება ძალიან კარგია და როგორც კი ამ წრილში შევხედავთ ღირებულებებს, აი კაც მიუხვდებით, რომ რაღაცა სხვა ტიპის აქტივობები გვჭირდება, რაზედაც ქაბატონი ლელა გუშინ გესაუბრებოდათ. ასე რომ, აქაც შეგახსენებთ, შეფასების მიზანი და ფუნქცია ძალიან ბევრი აქვს შეფასებას და ესეც შესანიშნავად იცით. და როცა ჩვენ მსჯელობთ შეფასებაზე, როგორი გვინდა და წეღან რომ ამითი დავიწყეთ ჩვენი საუბარი შეფასების სისტემის რეფორმაზე, რომ ამოგვივი და ასე ვთქვათ, მინიშნება ჩემთვის მაგალითად ზუსტად ამ ჭრილიდან იყო ძალიან საინტერესო, რომ ყველაფერია შესაძლებელი რაღაცა, შესაძლებელი რაღაცა, დასატოვებელი რაღაცა ჩემი გასაკეთებელია თვითონ მასშტაბებლის რეფორმის გარეშე, რაღაცა სისტემის გასაკეთებელია, რაღაცა ადმინისტრების გასაკეთებელია, რაღაცა ეს ფუნქციები უნდა დავინაწილოთ, ხო? თვითონ უნდა მივხვდეთ, რა თქმა უნდა, ღირებულებით შეფასებაზე როცა ვსაუბრობთ, ყველაზე კარგი, რა თქმა უნდა, არის განმავითარებელი შეფასებები. განსაზღვრული შეფასებები და ღირებულებები ერთად ვერ რიგდება.
შაფასების მიდგომები უბრალოდ იდენტიფიცირებისთვისაც თქვენ იცით, ჩვენ როცა არჩევანს ვაკეთებთ, ვითვალისწინებთ, პრინციპში გვინდა არ გვინდა ვითვალისწინებთ ყველაფერს. მიდგომასაც დიფერენცირებული მიდგომაც უნდა გამოვიყენო. იმიტომ რომ სტუდენტების სხვადასხვა შესაძლებლობები არიან. თუმცა სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე, როცა მიზანზე გავდივარ და კომპეტენციას ვადასტურებ, აქ როგორ ვილაპარაკო, ამას შეუძლია, იმიტომ რომ სპეციალური საჭიროებებისა და უდასტურებ და აქვს კომპეტენცია, მაგრამ ამას არ უდასტურებ, იმიტომ რომ არ შეუძლია, არ შეუძლია, ხო? აი აქ აქვს კომპეტენცია, მისი კომპეტენცია აქამდეა, მაგრამ ეს ვერ ჩაითვლება კომპეტენციად, ანუ ბევრი ფაქტორია გასათვალისწინებელი, ამიტომ პროგრამის მოდიფიცირებაც გვჭირდება და სწავლების მიზნების და შედეგების მოდიფიცირებაც გვჭირდება. თუმცა დიფერენცირებულ მიდგომაზე როცა ვსაუბრობთ, ეს თავისთავად ცხადია ისევ როგორც ინკლუზიური განათლება, ჩემზე უკეთესად აგერ სპეციალისტი ყავს და უფრო კარგად გავგიხსნია ამ საკითხ საჭიროების ამბავს. სულაც არ გულისხმობს მაინც ადამიანის სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებს ნაკლოვანი მხრით. ტალანტი ბავშვები და მათი შეფასებაც პრობლემაა. და არანაკლები პრობლემაა და ტალანტი ბავშვი რო არის ერთი ჯგუფში და დანარჩენი რო ჩაოლებრივი საშუალო აკადემიური მოსწრების ბავშვები არიან მასწავლისთვის, ჩემთვის როგორც მასწავლისთვის ესაც პრობლემაა, იმიტომ რომ ეს ამ სტანდარტს ძლევს და მეტია და დანარჩენები ვერ ძლევენ ამ სტანდარტს, ხო? და მე როგორ მოვიქცი ახლა ამას რო ხუთიანი დაუწერო გუშინ მასწავლელმა ერთმა თქვენმა კოლეგამ აღნიშნა რომ ბავშვისაც იყო 11-იანი დაუწერეო დირექტორი შე ნუ სხვა დირექტორმა თქვა როგორო არა ფიზიკურად ვერ დავწერდიო გასაგები 10 ქულა მაქსიმუმი მაგრამ მე დავწერეო რომ ანუ ადმინისტრირების თვალთახედვით იყო გასაგებია პრობლემა თუმცა მასწავლებელმა ეს თქვა მოტივაციის თვალთახედვით და გამორჩევის თვალთახედვით ხო რომ დანარჩენების თვა სტიმული ყოფილიყო რომ აი ნახეთ როგორ შეიძლება რაღაცის მიღწევა ეს დიფერენცირებული მიდგომაც გასათვალისწინებელი ყო შეფასების ფორმაზე როცა ვსაუბრობთ, ფორმის თვალთახედვით ჩვენთვის სადავო საკითხი არის, ანუ სადავო საკითხი სისტემურ დონეზე არის, უნდა გქონდეს თუ არ უნდა გქონდეს, სად რა დოზით უნდა გქონდეს განმავითარებელი შეფასება, სად რა დოზით და როდის არის საჭირო განსაზღვრული შეფასება, პლუს მიმდინარე და პლუს შემაჭამებელი შეფასება, ხო სად გვჭირდება. ვთანხმდებით ერთზე, უბრალოდ სხვა გამოსავალი სისტემას არ აქვს, ხო? ვთანხმდებით საერთაშორისო გამოცდილების გაზიარების საფუძველზე, რომ ღირებულებით ნაწილზე, ცოდნაზე და უნარებზე, კი ბატონო, განმავითარებელი და განსაზღვრელი, თუ მაინც და მაინც საჭიროა, შემაჯამებელი არის, მაგრამ ღირებულებით ნაწილზე, როდესაც საუბრობთ, აი მორ კომპონენტზე, იმას განსაზღვრელი შეფასებით ჩვენ უბრალოდ ვერანაირად ვერ ვაფასებთ. ვერაფრით ვერ ვაფასებთ, ამიტომ თავარი მიზანი არის ისეთნაირი აქტივობები შემოვიტანოთ აუდიტორიაში და ვიფიქროთ როგორ გავაკეთოთ ისე რომ მათემატიკამაც შეძლოს ტოლერანტიზმის განვითარება, მათემატიკამაც შეძლოს დემოკრატიული აზროვნების განვითარება და უფლებების ოღონდ ისე კი არა, აი იმას საბლი შედეგი რო იყო. არამედ ისე რომ თავისი პასუხისმგებლობების გააცნობიო როს ბავშვმა და თავი იგრძნოს არა სოციალურად სასურველი ქცევა გამოავლინოს, არამედ გამოავლინოს ისეთი ქცევა, რომელიც რეალურად მას როგორც სოციუმის არსებას ეკადრება, ხო და როგორც სოციუმს ეკადრება, როგორ გავაკეთოთ ეს და რა გზები გვაქვს, ხო? შესაბამისი მიმართულებებიც მერე ზეპირი გამოკითხვა გვინდა, რა შეიძლება ზეპირი გამოკითხვით შეფასდეს, ზეპირი გამოკითხვით ღირებულებებზე ილაპარაკებს უამრავს და ასაუბრებს უამრავს. მოიყვანს ფილმებიდან, სადღაციდან, წელწყელ მაგალითს წაიყვან ექსკურსიაზე და მოიქცევა ისე როგორც შეიძლება მოიქცეს. შეიძლება ვერ ვნახოთ მე და თქვენ ეს ისევე როგორც აი დაკოდილი დათვის შემთხვევაში, ანით დაკოდილი შემთხვევაში შეიძლება იმ ბავშვი იმ სიტუაციაში არ ეთქვა და მასწავლებელი ვერ მიუბრუნდებოდა იმ თემას, ალბათ ბევრი ეგეთი თემა გაივლიდა და გურიაში ამბობენ ჩალურის წყალს დალევდა თუ ახლა დაგვაც ჩაივლიდა, ხო უკავეთ. კი, მაგრამ გამოვლინდა და კარგია, რომ გამოვლინდა მასწავლისთვის იყო რაღაც გარკვეული ინდიკატორი, ამიტომ შეიძლება შეარჩიოს პროცესზე დაკვირვება ღირებულებებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და კარგია პროცესზე დაკვირვება, ხო? სასწავლო პროცესზე ურთიერთობებზე დაკვირვება, რაღაცა პირადი მაგალითი რა თქმა უნდა, რაც სასურველი ქცევის მოდელირება, თუნდაც მასწავლებლის მხრიდან, თუნდაც მსჯელობის მხრიდან, რაც თქვენს ახსენეთ, აგერ ქალბატონმა ბელამ ახსენა, სხვა მაგალითების მოყვანა, სხვა ფილმების განხილვა, არ ვიცი, მათემატიკაში ა დედას უყვარდა ხომ ცნობილი მეცნიერების
გალუას ბიოგრაფია ქონდა 90-ჯერ წამაკითხა. ხო, როგორც აი და ვერ ხვდებოდი რატო არ ნახე ახალგაზრდა ნახე რა ასაცი რას მიაღწია. ამის მოტივირებას ახდენდა ხო ჩემში ვთქვა რომ აი ნახე წარმატება როგორ შეიძლება მოვიდეს ნახე ამ დარგში კიდევ უამრავი რაღაც მაგალითები მოყავდა არ ვიცი ხო გამოჩენილი მეცნიერები როდესაც შესაძლებლობებზე მიდგება ხოლმე საქმე და როდესაც მშობლისგან მასწავლებლისგან შეფასება ასეთი არაერთგვაროვანი არის ხოლმე განსაკუთრებით პატარა ასაკის ბავშვის რომელიც ჯერ კიდე ასე ვთქვა ნეიტროს ბობივით არის და არის როდის აფეთკდება და როდის რას გააკეთებს ემერსონის სიტუაცია მახსენდება ხო ედისონის სიტუაცია მახსენდება ხოლმე ყოველთვის სკოლიდან რომ გამოვაკდეს ხო სკოლიდან რომ გამოდევნეს და რომ არა დედის ძალის ხმევა შეიძლება დღეს არ ვიცი ჩვენ ცხოვრებაც როგორ იქნებოდა მისი კი არა რა თუ რა გვექნებოდა თუ არა ბეცეკრი ავხედავ ხოლმე ხო ყოველთვის და ფიქრობ რომ შეიძლება რა მადლი მოისხეს სკოლიდან რომ გამოვაკდეს იმიტომ რომ დედამ მე მშობელ ვიღაცამ სხვამ სხვანაირად იმუშავა ამიტომ ჩემ თავსაც ვეუბნები რომ მოდი შეფასებები ასეთი შეფასებები ხო შესაძლებლობები შეფასებებზე არ ვიყოთ შანსი მივცეთ მივცეთ შანსი ხო არავინ არ ვიცით ვისგან რა დადგება გენიოსისგან რა დადგება რა პროდუქტი და არავინ არ ვიცით ვალოდია ჯინჯარაძისგან ხმარო არ მოიადერცე და ბატარიასთან კი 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 წმენა მივცეთ ხო ოღონდ ნახეთ ისევ იმ პრობლემასთან მივდივარ რა წრებრუნის თეორია გვაქვს და ჩვენ ხო ამას ვერ ვაფასებთ რუბრიკის დონეზე ამის საშუალება არ გვაქვს არადა ესო ხერი ამღირებულებებს ეს აყალიბებს ზუსტად და ეს არის ჩვენი თავი და თავი სისტემის მოდი ასე ვთქვათ პრობლემა რომ ერთი მხრივ უნდა განმავითაროთ ეს ღირებულებები და მეორე მხრივ ჩვენ ამას ვერ შევაფასებთ ეგრე ვერ გავზომავთ ვერ ავწონით და მე ამას ვერანაირ ადმინისტრების კუთხით ვერ მოვათავსებთ არა და ეს უნდა იყოს ყოველი აქტივობის და ყოველი რაღაც თვითონ შემდგომი ქმედების ჩვენი შემდგომი ქმედების ნაბიჯი პირველ რიგში შეფასება ჯერ როცა უნდა იყოს მაინც სიახლე ჩვენთვისაც და ჩვენ უნდა გავითავისოთ კარგად რომ მე შეფასებები ობიექტურად ჯერ ჩვენ უნდა ვისწავლოთ და მე ამიტომ აბსოლუტურად გეთანხმებით ჩვენს უმაღლესმა განათლებამ პროფესიულ განათლებიდან დავიწყეთ კომპეტენციაზე დაფუძნებული სწავლების დანერგვა მოდულურ სწავლებაზე როცა გადავედით და მე თვითონ ვიყავი პერსონალური და ინტერპერსონალური კომუნიკაციის მოდულის ავტორიც და სახელმძღვანელოს მეთოდოლოგიის და ტრენინგის ჩატარება მიწევდა და როდესაც მასწავლებლები მისვლოდნენ არა იმიტომ სასწავლო კურსი იყო სპეციფიკური ნახეთ უნდა ასწავლო ინტერპერსონალური კომუნიკაცია უნდა ასწავლო დამსაქმებლის მოთხოვნა რომ უნდა მოტივირებული ადამიანი ჯერ დამსაქმებლის მენტალიტეტის შეცვლა მიწევდა ვისაც გავწუდებოდი და ვეუბნებოდი რომ მე შენ მოტივირებულ ადამიანს ვერ გაგიზდი ვერ გაგიზდი მოტივაცია ესეთი რამეა დილას რო ვადგები მოტივირებული კაი განწყობაზე და კაი ხასიათზე შუადღე შეიძლება მოხდეს კაპი ესეთი რამე რო ეს ჩემი მოტივაცია გაქრეს დემოტივირებული კი თვითონ ადამიანი შეიძლება გახდეს ადამიანი გარემო პირობების გამო მე მას გავზრდი მომავალზე ორიენტ ოღონდ უნდა დამეხმარო რომ არ ნახოს პერსპექტივა ხო ეს მოტივაცია რო განუვითარო ადამიანს და ეს მოტივაცია კია შინაგანი ბირთვი რომელიც უნდა ინთოს, მაგრამ მოტივაცია არის იმ გარესტიმულის ფაქტორიცაც ხდება. შენთან რომ მოვა კომპანიაში პირობა თუ არ შეუქმენი. ეს რომ მოვა დიდი მოლოდინებით და 9 ენა რო გინდა იცოდეს და რა ვიცი 5 წლიანი გამოსლება ასეთი ისეთი ქერო დიმიტრიგელოვანია ეგეთი რო გინდა რომ მოვიდეს შენთან და იმას დიუნად რეფერანტად თან კარიერის განვითარებას ძალიან შეასწა პერსპექტივა რო არ აქვს და რო ნახავს რომ შენ ხარ პრეზიდენტი კომპანიის და ეს არის შენი დივანი ეგრევე წამებში გაუქრება мотиваცია და დაიწყებს თაღლიც იმ თავისი ნიჭით და უნარებით. თაღლიც დაიწყებს. ან შენ როგორ მოგაშოროს მანდედან, რა თვითონ დაიკავოს ეგ ადგილი, იმიტომ რომ უსამართლოა მისთვის ცხოვრება. ან დაიწყებს ბოროტად იმის გამოყენებას. ხო, კი ბატონო, შენ მანდიჯექი, მაგრამ მეც კომპენსირება რაღაცა მოვახდინო, ამიტომ სხვა რამეს ეჩვევა, ამიტომ მოდი დაფიქრდი რა გინდა. და ინტერპერსონალური კომუნიკაცია ისეთი უნარია, რომ ერთი მხრივ ვითარდება, რა თქმა უნდა, ხო, ვითარდება, მაგრამ მეორე მხრივ როგორ როგორ განვავითარო და შევაფასო, ანუ ქართული რო ვასწავლე, ქართული წერა, აკადემიური წერა რო ვასწავლე, ეს უცხო ნიშნავს, რომ ინტერპერსონალური უნარი განვითარე. ბუღალტრები არაჩვეულებრივად ადგენენ ბალანს, არაჩვეულებრივად მუშაობენ წერენ, მაგრამ ბუღალტრების უმეტესობა სოციალიზაცია თავის საქმიდან გამომდინარე ცოტა ისეთია, ჩაკეტილია თავის კაბინეტში და შეიძლება დამსაქმებელს მის ინტერპერსონალურ უნარებს უცხო არ ჭირდება და თანამშრომლებთან
ვქართო ზედმეტი კომუნიკაცია, იმიტომ რომ დავსთვის უნდა იყოს, ხო? დაცვის მუშაკი სულაც არ არის საჭირო ინტერ პერსონალური მაღალი კომუნიკაციის უნარი, იმიტომ რომ ლაპარაკ ლაპარაკში შეიძლება ხურადღება გადაიხდოს და რაღაცა გაქრეს. ამიტომ ნახეთ, როცა მაგრამ სხვა არის, სხვა თემა არის, როდესაც საუბრობ ინტერ პერსონალური უნარი როგორ განვავითარო, რა მეთოდები და ბერკეტები არსებობს და ამას ვებრძოდით, რომ კომპეტენცია რო განავითარო, იმ კომპეტენციას უნდა როლური თამაშები, სიმულაციები, რაღაც кейსები, რაღაცები ეს აქტიურად უნდა ლაპარაკო, უნდა სიტუაციაში ჩააგდო და არა მხოლოდ აკადემიური წერა, აბზაცი რაღაცა ასწავლო, არ ბიზნეს წერილი ასწავლო, ან რაღაცა ქნა, იმიტომ რომ ეს იმ შედეგს ვერ დადებს. ამ შემთხვევაშიც ასეთ სიტუაციაში ვართ ჩვენ, როდესაც საუბრობთ, შეერთ ახმნებით იმაზე, იმიტომ რომ შეიძლება მე უკეთესი გამოჩნდეს რამე, არ ვიცი. მაგრამ ამ შემთხვევაში თუ ჩვენ დავადარებთ განმავითარებელ შეფასებას და განსაზღვრულ შეფასებას, თანხმდებით ერთზე რომ ღირებულებით ნაწილზე როცა საუბრობთ, განსაზღვრული შეფასება აქ ნაფტალინში შეგვიძლია ჩავდოთ კარგა ხანი, ბევრი ზამთარი. იმიტომ რომ ეს ვითარდება განმავითარებელი შეფასებით, ხო? ეს არის ჩვენ. ახლა როგორ რომელი ჰუიეს ჯდება? მარიამ. აი მარი. აკეთა. ძალიან შეგაწუხეთ დღეს თქვენ. მადლობა ძალიან დიდი. გადა ძალიან გთხოვ გადადი. უჰუ, გადავიდა ხო? ჩვენ ბლუმის პირამიდას ისე ვართ მიჩვეული, რომ უკვე ზეპირად ვიცით. მე მგონი მინდა ეს პირამიდაც ზეპირად ვიცით უკვე. ხო, უბრალოდ აქაც თანხმდებით იმაზე, რომ როცა ჩვენ გვაინტერესებს, იცის თუ არ იცის რაღაცა და რა იცის და როგორ უნდა გააკეთოს, რასაც კარგად ვაფასებთ კომპეტენციის ორი დონე, ხო? კოგნიტურ საზრუნო უნარებს როცა საუბრობთ, აი უამრავი სხვა მეთოდი კიდევ შეიძლება იყოს, მაგრამ ნუ საორიენტაციოდ ვამბობთ, ხო? ეს ვიცით, რომ ძალიან კარგად ვიყენებთ სხვა სხვა ტიპის ტესტებს, ღია კითხვებს, ესეებს, ანალიტიკურ ნაწერებს, ამას, იმას, უამრავი ინსტრუმენტი გვაქვს არსენალში. მაგრამ როდესაც ჩვენ საუბრობთ, შეუძლია ჩვენება როგორ უნდა გააკეთოს რაღაცა, დემონსტრირებაზე როცა მიდის და დემონსტრირება აქაც გვეყოფა, როგორც წერილში შეთანხმდით, დემონსტრირება ორი ტიპის გვაქვს, ხო? ერთი პრაქტიკული რაღაცის დემონსტრირება, ექსპერიმენტი ჩაატაროს ლაბორატორიაში, გააზომოს რაღაცა მოდელი აგოს და მეორე ღირებულებების დემონსტრირება, რომელიც უკვე იქით ემოციურ სფეროშია, ხო? და გაცილებით უფრო რთულია ვამბობ, მაგრამ თურმე ესაც შეიძლება, თუ დავაკვირდებით პროცესზე დაკვირვების მიმართულების შერჩევით, თურმე ესაც შეიძლება, რომ გავაკეთოთ როგორ, რა გვაქვს იმიტირებული გარემო, სიმულაცია, იგი კი ბატონო, იგივე ექსკურსიები, ოღონდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ განმავითარებელი შეფასება გვაქვს არსენალში. მე შემიძლია კომენტარი ჩუმა თუ თხრა, მეგობრულად თუ თხრა, ასე მოვლით, ასე ვთქვათ, ცხრაგზა შემოვლით, არა ის რომ შენ გააკეთე, იმიტომ რომ წეგანდელი მაგალითი რომ მოვიყვანე, მასშტაბებელიც არ უნდა იყოს დათვის ცოლი. და მასშტაბებელმაც არ უნდა გააკეთოს იგივე მოდელი, იგივე, ხო? იმიტომ რომ ჩემი მე რომ ჩემ სტუდენტს უთხრა, რომ შენ იმას რო ესე მოიქეცი, თანზახალხოთ ეს, ამიტომ შემოვიდა და მომწონს გარკვეული თვალსაჩინოდ, როდესაც ჩემი შვილის მასშტაბებელი მე მესაუბრება ჩემ შვილზე და მე არ ვისმენ და არც სხვა ისმენს ჩემი შვილის ნაკლს თუ ღირსებას და მე არ ვისმენ სხვისი შვილის ნაკლს, იმიტომ რომ ძალიან უხერხულად გრძნობ მე თვითონაც თავს. კი, ყველა დასუხარია თავისი შვილის წარმატება, მაგრამ იქ შეიძლება იყოს მშობელი, რომელსაც ყავდა ჩემ შვილში აზღუდული შესაძლებლობების კლასელი და მე იმის დედას უბრალოდ ძალიან ძიმედ ვიყავი ხოლმე დედასთან ურთიერთობისას, დედა ჩემთვის დედა უფრო პრობლემა იყო ვიდრე ბავშვი, არაჩვეულებრივი გოგო იყო და მაქსიმუმს აკეთებდა, მაგრამ აი წამით რომ იმის მდგომარეობაში ჩემ თავს ვაყენებდი და ეს რო ხა სახალხო წასულიყო იმისქება და იმის შვილის მიღწევები ცხადია განსხვავებულიყო, ხო? ამიტომ მასწავლებელს მასთან უნდა ესაუბრა იმისი შვილის მიღწევებზე, იმისი შვილის პროგრესზე და არა საერთო სურათზე. მასაბელი ამას ნუ მეტაკლებად ახერხებდა ეხლა, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში. ხო, ამიტომ ეს მე არ უნდა ვიქცე იმ დათვის, ასე ვთქვათ, დამკვირვებელ ვიღაცად, ხო? ესაც უნდა, ხო, ინდივიდუალური, კი, ინდივიდუალური მიდგომა. ეს მაგას აი ყოველთვის მაგას ეს მომენტი, რომ აი ჩემ სამსწავლებელში ხო გვაქვს რაღაცა გამხო, რაღაცა მოვა სიტუაცია, ვიცი რომ იმას წარმოთ სიტუაცია არ მოწოდ და მინდა ხოლმე რომ აი რაღაცა თქვა, მაგრამ არა, ყოველთვის გავთქვა, გვერდზე შეიძლება აუკეთებს და რაღაცა გვგმოთ, მაგრამ არა, არის თქოს,
გავიყვან ყოველთვის და ვეთყვი და შეიძლება მე საერთო პრობლემაზე ვისაუბრო, რომ იცით რა არის ჩვენ ეს პრობლემა გვაქვს და მოდი აი ამ კუთხით შევხედოთ და ყველა მე თავის თავს აი ამ შემთხვევაში. მე უკვე კარგად ხვდებია და აფასებენ საერთო პრობლემას, როცა იმ პრობლემას საერთოდ, მაგრამ ვარ დაასახელი პერსონალურად ეს რაღაც სულდო რაღაც ერთი პატარა აი მადლობას ხეს უცებ გამახსენდა ჩემ ბიჭი მყავს მე და ბაღში როცა დადიოდა ერთ მშვენიერ დღეს მოვიდა ბაღი გამოუცვალეთ მე წინა ბაღი 3 წლისა იყო ბაღიდან ერთ მშვენიერ დღეს მოვიდა და ამბობს ასეთ ფრაზას ბლუყუნით რა თქმა უნდა ცლივს ნახევრად გავმართავართ მე აღარ მინდა ბიჭი ვიყო, მე მინდა ვიყო გოგო. Ну, мамამისი ახლა ტრადიციული ქართველი. ვაი! მამამისის რეაქცია. ჩემი რეაქცია ინტრიგანი დედა მოიცა, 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 დავიწყოთ გარკვევა რა ხდება. რატო გადაწყვიტა ეს? Ну, мамამისმა დაუწყო ხახსნა, ხო, რომ ერო ბიჭი, გოგო რომ დომნო და აგერიცის ბიჭიაც მოკლეს. მამამისმა სხვა პოლიტიკა გაატარა. სხვა სტრატეგია შეარჩია. მე და ბავშვმა თქვა არა მე მინდა ვიყო გოგო. ხმი უხდი რომ პრობლემა არის სხვაგან დამარხული. მაინც რაღაც გამახსენდა რომ ფსიქოლოგიური განათლება მაქვს და დავიწყე ეს ფსიქოანალიზი. და ვეკითხები რომ კაი გინდა გინდა, მაგრამ რატო გინდა? მე ხო შეიძლება რომ მოგინდეს ისე ვიჯატ ყოფილა, საერთოდ მოგივიდა თავში ეს აზრი. და მეოვნება ესეთ რამეს, ნახეთ, სულელური რაღაცაა, ხო ბავშვის ბავშვის თვალით დანახული რეალობა. იცი რატო მინდა ვიყო გოგო? მაშინ ჩავთვის ყველაფერი ნება დართული იქნება და მეუნება ნინი თმა მომკაჩა. მასწავლებელმა მითხრა გოგოა და დაუთმე. ხალხის დასაბანად როცა შევდიოდით, ნინი შევარდა პირველი. მე რა ვთქვი, ჩემი რიგი იყო მასწავლებელმა მითხრა გოგოა და დაუთმე. ასე იგი გამოვიდა რომ თუ გოგო ვიქნები, ჩემთვის ყველაფერი ნება დართულია და თუ ბიჭი ვიქნები, ვიქნები მარათმის ყოფილის როლში და დაზარალებულის როლში. ხო? აი ესეც ცუდი მომ. გამოიტა და დასკვნა. ხო ძალიან კარგად იმსჯელოს ყოველთვის. ხო, არ იცით როგორი არგუმენტაცია ქონდა? დამისაბუთ არგუმენტირებულად ჩემი რეაქცია. ცადე მასწავლისთვის როგორც მშობელს მეთქვა რომ მიმენიშნებია რომ არ გამოვიდა ბავშ მოკიდხე და გადავყვანე სხვა გარემოში, სადაც გოგო ტყუპნის ურვილი აღარ გასჩენია. მიხვდა რომ ბიჭია და უნდა იჯენტლმენოს კიდეც, გოგოსთან უნდა იმეგობროს კიდეც, გოგო უნდა დაიცვას კიდეც, მაგრამ თუ რაღაცა ხარ უნდა და არ თყას, იმიტომ რომ თავს უნდა სცეს პატივი, ეს არ უნდა ქნას, მაგრამ თუ სათქმელია, უნდა იმ გოგოს უთხრას ძალკე მეგობრულად, რომ აი ხლა ეწყინა, ეს არ არის ასერტული ქცევა გამოავლინოს. აი გასწვეტილებ უბრალოდ აი თქვენ თქვით, რომ აი მე მოხდები და სხვა ბავშვი გადავიყვანე, მაგრამ ჩვენ კიდე სოფელში ეგ პრობლემა კიდე სხვა ფაქტორებს, იმიტომ რომ სხვა ბაღი აქვს. ხო, მას ხო. და ეს პრობლემა შეიძლება დარჩეს პრობლემად და ვიღაცას. ხო, ვიღაცას არ დარჩა, ხო, იმიტომ რომ ხაი ხო, გამოსავალი იპოვე ამდენი სხვა ბაღში გადაიყვანე, ხო? მე არ აქვს სხვა. ნახეთ, რისი თქმა მინდა, სიტუაცია რო გავაანალიზე მასწავლის თვალით, რა ღირებულებს უკვე ცუდ რამეს კი არეუნებდა მასწავლე, აბა შევხედოთ. მასწავლე არეუნებდა ბიჭი ხარ? ქალია, ასწავლე და ქალის პატივის ცემას, ხო? ბიჭი ხარ? რა დრო სტერილია გოგოებისთვის, რომ მე სატკარებში ხელი ჩაყვანდა რომ წილი დავწყე, გოგო ხო არ ხარ, რა გატირებს? ასე გოგოებისთვის წილი ნება დართულია და ხო, თანასწორობაზე ძალიან ბე მაგის თქვა მინდოდა. ჯერ ჩვენ თვითონ უნდა გავიზარდოთ ამ ფრთხილზე. აი ფო გენდერი დაიყო. ეგრევე და ნახეთ ორიენტაციის ცვლილება მოიჩემა უკვე გაუცნობიერებლად ამოიჩემა იმიტომ რომ ის გაიგო ისე როდესაც მე ველაპარაკები მასწავლებელი ღირებულებებზე როდესაც მე ველაპარაკები უფლებებზე როდესაც მე ველაპარაკები პასუხისმგებლობებზე როდესაც მე ველაპარაკები გენდერზე ეთნიკურ საკითხებზე რაღაცებზე ძალიან დიდი რისკია აქ ის კი არა რომ მე რაღაცა მოვაკელი არა, იმ როგორ გაიგო, იმიტომ რომ ის უფთა დაფა, ის კიდევ სხვა გარემოშია, დაზდილი, ხო ეს ტაბულა რაზა კია ჩემსაგანში და მე ვწერ მასზე წარწერას, მაგრამ
შესანიშნავად იცით თქვენ რომ სოციალური გარემოც წერს მასზე, ხო მე როგორ გაიგებს, როგორ გამოიყენებს ასწავლა სადაბრუნება, ამიტომ ღირებულებები, მასწავლებელი კონსტრუქტივიზმის თეორია თქვა შესანიშნავად გეუნებათ და ეს კარგად იცით რომ ხშირად რეკონსტრუირება გჭირდებათ რაღაც რეალობის, დაანგრევა გჭირდებათ იმ სტერიოტიპის, რაც აქვს და თავიდან ნაშენება გჭირდებათ. სუფთად აფაზე დაწერა კიდე უფრო იოლია, რასაც დაწერის არის. აი რეკონსტრუირება პრობლემის რთული და ღირებულებების დროს განსაკუთრებით გჭირდებათ ეს დაანგრევა, რეკონსტრუირება, რასაც ტელევიზორში ხედავს, რასაც აგერ მეზობლებმა ყველა და რა ვიცი მიხოს ჭუბის დროს ხედავს. დიახ, ეგრე ხდება ფერების იდენტიფიცირება, აღარ ჩაიცმოს უკვე იმას, აღარ გააკეთებს ამას. ვარესი ვიღაცას ვარდისფერს გავს თუ ხს უნახავს და იყვის. ძალიან იმართება სკოლაში მამაკაცები პირიქით მე რო კაც მამკითხოს მამაკაცები უფრო საჭიროა სკოლის სივრცეში იმიტომ რომ აი ეს რაღაც რიდი პატივისცემა ის რაღაც ცოტა სხვანაირად მოდის ისევე როგორც ოჯახი კარგია ბებიაბაბუაც როც არის და მამაც როც არის და ყველა თავის როლს როც ასრულებს სკოლაშიც ყველას თავისი როლი აქვს ყველას ანგანს თავისი როლი აქვს მე ვერ გამოვყოფდი ეს მნიშვნელოვანია ეს მეათე ხარისხოვანია ყველა თავის აგურსდებს იმ ერთიანი შენობის აშენებაში რასაც ქვია მოსწავლე ხო ზოგი ესე ზოგი ისე ზოგი ამგზით ზოგი იმგზით და სხვათა შორის ასე სტერიოტიპულ მიდგომას რომ თავარია მიზანზე გახვიდე და რა თავარია შედეგზე გახვიდე და როგორ გახვალ ამასაც რისკით უყურებ. რაღაცაში ვეთანხმები, თავარია შედეგი დავყოთ. ვერ ვეთანხმები რაში, იცით? აი შედეგი რა უნდა დავდო, ეს არის ჩემთვის, ხო? რა უნდა დავდო და იმ გზით. არ გამოგივა, იმიტომ რომ რა შედეგი უნდა დადო და როგორ უნდა დადო, ღირებულებით ჭრილში თუ შევხედავ, იქ უკვე ცოტა ვფიქრობ რომ გავედი კი იმ შედეგზე. ხო, ეს მაფიქრებ ზუსტად და ამიტომ ვახდენ, ახლა თქვენ ყურადღებაც აქეთ მიმართე, ხო? სიკეთეში გამოიყენებს ბოროტებაში გამოიყენებს და გამოიყენებს თუ არ გამოიყენებს ექიმი რამდენი ექიმი გინახიათ ჩვენ ლაპარაკობთ ექიმზე შემდგარ ექიმზე პროფესიონალზე ხო ვთქვათ რომ ას და ვაკრიტიკებთ აი ჩვენ საქართველოში არ ყავს კარგი ექიმები იცით რა ძალიან კარგი ექიმები ყავს არაჩვეულებრივი ექიმები ყავს უბრალოდ შეიძლება იმ ექიმს ხასიათზე არ იყოს, მე ბევრი ექიმის დასახელება შემიძლია მქონია კომუნიკაცია. ხასიათზე არ იყოს, აი ამ პაციენტს არ მოიმსახურება, მაგრამ იმ პაციენტს მოიმსახურე თვითონ გადაწყვიტა. დაურეკეს და იმიტომ ახლობელია და იმიტომ ბევრს უხდიან და იმიტომ მისი მორალური საკითხი არის, მისი ზნეობრივი საკითხია. კვალიფიკაციის აი გამარჯობა, დაიხარეთ. კომპეტენციის თვალსაზრისით თუ შევაფასებ, ჩემთვის არ არის კომპეტენტური ექიმი. ცოდნის თვალსაზრისით თუ შევაფასებ, სამეცნიერო წრეები, საერთაშორისო გარემოში აღიარებული შეიძლება იყოს, ანუ კომპეტენციის ის ორი წრე. ცოდნა და ეს ხომ არა ქცევას და დამოკიდებულებას რა უყო, რომ იტყვის, რომ მაგ თათარს მე არ მივხედავ. პაციენტია, სასწრაფოთი შეყვანილია. უი ეგ დაბანეთ და ვინმეს გამოუძახეთ, ხო? ცუდათ არის ხეზრას გადა ან უბრალოდ ეხლა დაღლილი ვარ და თავი გამანებ. ხო, ან პაციენტი ზედ რაღაცას ეთქვის, ჰასაკოვანი პაციენტი მივიყვანეთ ექიმთან, არჩეულებრივ ექიმთან, ძალიან პატივისცემით ამით, იმით და ამას თავის გაჭირება ქონდა ჰასაკოვანმა, რომ დაიწუწუნა, რომ აი აქვს ეს მткиვად. ამდე ხარ კიდე ცოცხალი რო ხარ, რაც შეიძლება კაც ახალგაზრდა მეხუცება, უნდა მადლობა თქვი კიდე ცოცხალი. გადამიყირავდა ეს კალბატონი და ისაც სასოწარკვეთილი თვალები ხომ მოკიდე ხელა გამოვიყვანე სხვა ექიმთან მივიყვანე ექიმი დავარიგეთ ეგეთი არაფერი არ თქვა ის იმიტომ რომ ამას ბიოლოგიურად ჯანმრთელი იყო მაგრამ ეს ზუსტად ეს პრობლემა ქონდა ყურადღება უნდა და რაღაც ფსიქოლოგიური პრობლემა ქონდა ამ ექიმმა ესევე ტყუიასავე ჩუბში აჯახა მე 99 წელს ბებია ფასებს მოიკახა და რომ მივიყვანეთ იქ ოპერაცია იყო გასაკეთებელი ანუ უნდა გამოეცვალათ ისე ვაკეთებენ ოპერაციებზე ეგ კი მაგურჩი არა უბრალოდ შეუხორცოთ ეხლა რა თუნდა ამ ოპერაციაო
ყველა რატომა გაიხარჯო ხო? ხო, რატომ მოიხარჯები თუ გაგ გამგიზდები ამადო არა უნდა გავაკეთოთ ოპერაცია მე ძეშვილი გერმანიაში კარდიოქირურგი პაპის გადაილა 100 წლის ადამიანს გაუკეთე გულის გადანერგვა გაგიჟდი თქვენა და გავაკეთეთ ოპერაცია შენ რა დაის ნელელაცია გულის თავიდან დაიწყო ენდოპროტეზირება გაუკეთეთ ფათაშორის ესე რადგან აი რა დამოკიდებულება დავნახე რადგან ასაყობა მიხო სიცოცხლე აღარ იყო მისთვის 10-ზე პრიორიტეტული აი ლაბიში იყოს ხო ჩვენ თვაწინ უთხრა ერთმა და მე დანარჩენი კი მე რომელი გარისკავთ ამის ოპერაციასო და მე თქვი როგორ წავიდი აქედან მითხარით რას მოვაწერო ხელი მივდივარ ხო აი ნახეთ მაგალითი ამ დროს ხექიმი ჩემი თქვენი ვიღაცის ხო მოყვანილი кейსები და შეიძლება თეორიული ცოდნის თვალსაჩინო რეგალიები და წარწოს უარ ეთიკა არ ვასახელებ ძალიან ძალიან ტოპ ექიმია ხო კომპეტენციის ჭრილში მისი შეფასება გვეუბნება რომ ვერ არის კომპეტენციას არ ადასტურებს იმ ორ ნაწილში ქცევაში რაც ჩვენ სიტუაციის და მიხედვით უკვე შევაფასეთ სიტუაციურად თორე ცოდნის თვალსაჩინო იცოდე იცოცხლეთ საერთაშორისო დონის რანგის და იმიჯის ექიმია. ამიტომ არის კომპეტენციაზე დაფუძნებული სწავლება შეფასებისთვის ეს კომპონენტი ძალიან მნიშვნელოვანი და ამიტომ ასე ვთქვათ ვიყურებით რა იქით სადღაც ტელესკოპში მიღმულ სამყაროში რა ხდება იქით, აბა რას გააკეთებს და როგორ გამოავლენს. არსენალიც ჩვენი მეთოდების, რასაც გესაუბრათ, ახლა ვიტყვი რომ სწავლების თვალსაჩინოდ ამასაც გადავახდები მიზანი, ну დიფერენცირებული შეფასება არ გვჭირდება ჩვენ ამის გამოყენება და სხვა სხვა ბიზნესს უსახავთ. შე შემთხვევაში დავალებას განსხვავებულ ზღვაძლებს სტუდენტებს დავალებების შერჩევაც ისე გვიწევს და გვიხდება რომ მიზანზე კი გავიდეს ერთზე, მაგრამ ну შესაძლებლობების თვალსაჩინოდ იყოს რა თქმა უნდა გათვალისწინებული, მარტივი გზა, რთული გზა, კრეატიული გზა, სტანდარტული გზა, მაგრამ ну რაღაცა შედეგზე რომ გავაყოლოთ ეს სტუდენტი, ესეც შეფასებაში უნდა ისახოს და უბრალოდ მეთოდებზე მინდა გაგიმახულოთ ყურადღება და მე პატარა სავარჯიშო გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, მეთოდები ძლელა რომ გესაუბრათ. აპა. ა სწავლების თვალსაჩინოდ ინტერაქტიული მეთოდები რაც გვაქვს, მიცით. როგორც საერთაშორისო გამოცდილებაც გვიჩვენებს და ჩვენი გამოცდილებაც თვითონ შეფასების ფორმატში პროფესიული განათლების და უმაღლესი განათლების სადაც მე დაკლებად გავედით კომპეტენციებზე. სრულად არა, რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაცა მეტი ინსტრუმენტი გვაქვს ხელში, ასე რომ ვთქვა, არსენალი. ყველაზე კარგად კომპეტენციებზე დაფუძნებული შეფასებისთვის გამოიყენება problem based learning-ი, ანუ არა მარტო problems როგორც case-ით, არამედ ეს ეტაპური problems-ის განხილვა, case-ის ანალიზი, დავალება ფართო გაგებით, task based learning-ი, ანუ ეს შეიძლება იყოს, რა ვიცი, სხვა სხვა ტიპის დავალება. პრინციპში პროექტიც დავალება არის, მასწავლებლის თვალსაჩინოდ, ხო, ამიტომ ფართო ფორმატით დავალებები, ოღონდ ნახეთ, მოიაზრება ყურადღებას რაზე მომახულებთ, არა ერთჯერადი დავალება რომელიც შეიძლება მივცია მოხსნა და დააქმია ისეთი დავალება, სადაც მას უწევს ჯგუფში მუშაობა, სხვებთან ერთად, აი ზუსტად იმ ქცევის გამოვლენა, ხო, დამოკიდებულების გამოვლენა, აცლის სხვებს ლაპარაკს, იღებს ინიციატივას თავის თავზე, რაც ის თვითონ მიაჩნია, ისე წარმართავს ჯგუფს. ლიდერობის გამოვლენის თვალსაჩინოდ კი, მაგრამ ამავლენს ლიდერობას თუ ამავლენს ავტორიტარულ მართვას, ვთქვათ, ერთ პიროვნულ, შეიძლება გონია რომ ლიდერობა, მაგრამ რეალურად ეს არ არის ლიდერობა, ხო არის, ხო, ძალოფლებისაკენ სწრაფვა, ვთქვათ, ან რაღაც ამდაგვარი, ხო, დაკვირვების შესაძლებლობა რო გქონდეს, კარგი არის ამ ინსტრუმენტების შერჩევა, ამ მეთოდების შერჩევა თავის შესაბამისი რუბრიკების გაკეთებით, რა თქმა უნდა, და კიდევ ერთი მომენტი, რატოა კარგი ეს? ეს არის ის მეთოდები პრინციპში, თუ დავაკვირდებით და გავიაზრებთ შეფასების ჭრილში, რომლებიც გვაძლევს განმავითარებელი შეფასების შესაძლებლობას პროცესის დროს და თუ მაინც და მაინც დაგვჭირდა გამსაზღვრელ შეფასებასაც, ოღონდ გამსაზღვრელ შეფასების შემთხვევაში ჩვენ რა თქმა უნდა იმ ორ კომპონენტს ვაფასებთ, მაგრამ განმავ პროცესის დროს, პროცესზე დაკვირვებამ ჩვენ გაგვიყვანა
განმავითარებელი შეფასების გზით, რომ ჩვენ ვნახეთ, გამოვლინდა თუ არ გამოვლინდა ინტერპერსონალური უნარები, სოციალური ქცევა, სოციალური კომუნიკაცია, თქვა, შედგა თუ არ შედგა, ეთიკური გადაწყვეტილებები, რომლებიც უნდა მიიღო ამ დილემურ სიტუაციებში, პრობლემის თუ დავალების შესრულების დროს რომ იყო, ეთიკური ნორმებით მიიღო თუ არა და თან შემიძლია ფასილიტაცია პროცესის არვერები, ესეც კარგია არვერები, მაგრამ პროცესის ფასილიტაცია შემიძლია, ხო? შევაშველო მაგალითები რაღაც, რომ სწორი გეზი და მიმართულება მივცე, რაზეც თითოეულმა თქვენთან გარმართკენ თქვენი სპეციფიკით ისაუბრეთ, მივიყვანო. სხვა ესეთი მოჭრილი დავალებები ამ პროცესის ასემართვის შესაძლებლობას ვერ მაძლევს და ქავატომარია ამ გუშინ რომ ასევე ახსენა შეშია მეთოდიკა. ხო. სასწავლი ისე ახსენა. ამიტომ გვაქ. ამიტომ გვაქ ამ სახელმწიფო ჩვენ სახელმწიფოში ყურადღება კონცენტრირებული მარტო თქვა ან შევრუნებული კლასის თქვა wake მეთოდზე, ხო? ვაკეს რო წაკეთეთ. ვაკე მეთოდზე ღირებულებით, ხო? value and knowledge knowledge adding, ხო? That's სისტემა თვითონ მარძლევს შესაძლებლობას რომ სწორედ დილემები შევიტანო. დილემა, ისეთი დილემა, ცხოვრებისეული დილემა უნდა იყოს, რომელსაც სწორი ამონახსნი არ აქვს. ესე მარტივად ვერ თქოს. რამდენიმე ვარიანტი შეიძლება. კი, კი, კი. და მიზანი ზუსტად ეს არის, რომ მსჯელობის პროცესში აი მაგალითად ევთანაზიის პრობლემა, პირობითად ვამბობ, არ ბიოლოგიის მასშტაბებად შეიძლება შეიტანოს ეს მაგალითი მასშტაბი. ხო, ხო. სამოქალაქო განათლება შეიძლება შეიტანოს, ხო არ უჩება სხვა მასი სტორმეც, ხო? კი, კი. რას მიაბავს? რას მიაბავს სასწავლო კურსის? არ ვიცი, მათემატიკამაც შეიძლება შეიტანოს მათემატიკურად რომელი მომგებიანია სახელმწიფოსთვის და პატრონისთვის. ხო, არ ვიცი, როგორ ხა უბრალოდ ვამბობ. ხო, დარგის სპეციალისტი არ ვარ, შესაბამისად ვერ ვიტყვი, უბრალოდ მომიყვანე, ხშება ევთანაზი არ იყოს და ეხა მომაგონა თქვა რაღაც სხვა. კი, კი. ჩარჩოებში ხო? კი, ევთანაზია, მოდი შევხედოთ ევთანაზიის პრობლემას, პირობითად ვამბობ, დილემა, ხო, ასე და სხვადასხვაობა. შევხედოთ მომაკვდავის მდგომარეობიდან, ეხა მომაკვდავი როგორია, ჯერ კიდევ აზროვნებს და შეუძლია გადაწყვეტილების მიღება. თუ არის კომაზე მიერთებული პაციენტი, კომაზე მიერთებული ხო, დიახ, დიახ. მოდი შევხედოთ პატრონის მდგომარეობას, მოდი შევხედოთ კლინიკის მდგომარეობიდან. მას კი შეიძლება მე ვარ დავშოთ მძიმე მდგომარეობაში და მინდა ჩემთვის სიკვდილი არის ხსნა რაღაცა ასეთი ხო, ახლა და პკივლებს ვეღარ უძლებ და მინდა. მაგრამ მოდი განვიხილოთ ამის ეთიკური მხარე, მოდი განვიხილოთ სამართლებრივი მხარე, მოდი განვიხილოთ სოციალური ასპექტი. რელიგიური მხარეც განვიხილოთ. კი ბატონო, ბავშვებმა უნდა იმსჯელონ ამაზე. ყველა მოსაზრება, რომელიც ჯგუფში გამოითქმება, ყველა მოსაზრებას აქვს თავისი არგუმენტაცია. ჩვენ მე მაგალითად მსგავსი დილემები ხარ, როდესაც მე მენეჯმენტში უფრო კომპანიების სოციალურ პასუხისმგებლობასთან დაკავშირებით შემომაქ, ვერ არვერევი. მინდა რომ დაინახონ, რატო უნდა იყოს კომპანია სოციალურად პასუხისმგებელი, რატო უნდა დააფინანსოს მაგალითად რომელიღაც ჯანდაცვის პროგრამა, არვერები და პირდაპირ არ ვეუბნები, რომ ამიტომ უნდა დაინახონ ბიზნესის თვალითაც, კერძო მესაკუთრის თვალითაც, ძალიან ბევრს რომ იმიჯერებენ, ერთი დღე იმიჯერებენ, ორი დღე დავაბრუნებ, როგორც იმასწაბელმა დაკოდილი. ერთი დაკოდილი ხვარწვალებ, ხო? მოვლენ სხვა არგუმენტებით, მივცე მინიშნებას, რომ აბაწადით ჯონსონ ენ ჯონსონ კომპანიის მაგალითი ნახეთ, აბაწადით ეს ნახეთ, აბაწადით, ანუ სხვა და სხვა ვარიანტებს, კონტრარგუმენტები რომ დააგროვონ, ხო, თავისი პოზიციის. ამას კარგად რომ გაეცნობიან, მოდიან, ისევ დიახ, მსჯელობენ ნელ-ნელა, შვიდათ. იმ არგუმენტების მხარდაჭერით, რომელიც უფრო მისაღებია, მიმყავს იქამდე, რომ თვითონვე შეცვალოს თავისი, ნუ შეცვალოს თუ არ შეცვლის, გაიაზროს მინიმუმ ნახეთ სხვისი თვალით მაინც დაინახოს, ის კი არა რომ მე ვარ მართალი. ყოფილა შემთხვევები რომ თუნდაც ის რომ ხო, აი ამის იდეასაც აქვს არსებობის უფლება მანამდე რომ თავზე გიჟებდა და ახლა ამის იდეასაც რომ აქვს არსებობის უფლება, ესეც ამისთვისაც რომ მიღწევია, ესაც მიფიქრია რომ მართალია. ისევ პატარა ერთი მაგალითი მინდა, თუ ძალიან თავი არ მოგაბეზრეთ, მოგიყვანოთ ისევ ჩემი პირადი ცხოვრებიდან. რაღაც ჩემთვის ეს ინტერაქტიული მეთოდები, ნუ ხო სტანდარტული საბჭოთა მეთოდოლოგიაზე გაზრდილი ბოვში ვიყავი მეც და რაღაც ეტაპზე მომიწია ოკეანზე გადაღმა, ასე ვთქვათ, მოხვედრა
და მერილენდის პოლიტიკურ თემებზე ქონდა დისკუსიები. Და ერთ-ერთი ასეთი თემა იყო შემოტანილი დემოკრატიზმზე ღირებულებებზე რაღაცებს როცა საუბრობდით. Ერთ-ერთი ასეთი საინტერესო თემა იყო გვაჩვენეს ფილმები, ნუ ხა იქ რა თქმა პოსტდოქტორანტურა იყო და ცოტა სხვანაირი სხვა ფასილიტაცია ქონდა მთელ ამ პროცესს, მაგრამ ჩემს გარდაქმნას ვამბობ და შემოიტანეს გვაჩვენეს რაღაცა მოკლედ ფილმები, დანაშაულები, საშინელი დანაშაულებები და რაღაცები, როცა ხა ეს ქრონიკები რო ხდება. და სიკვდილით დასჯაზე გვეუბნებოდნენ, დაგუსვას კითხვა, თქვენი აზრი თუ უნდა არსებობდეს თუ არა სიკვდილით დასჯა. Ну, ახლა იმ ფილმების ყურების მერე პოლიტიკური დანაშაულებიც იყო, ნაცისტების ნიუმბერგის პროცესი, სხვაფერი, კონკ კრიმინალური ქრონიკებიც, რაღაცებიც, ანუ იქ არ იყო კითხვა ასე დასმული აი ამ შემთხვევაში. იქ უბრალოდ იყო დასმული კითხვა. უნდა ერთსებობდეს თუ არ უნდა არსებობდეს სიკვდილით დასჯა. მხარს უჭერს თუ არ უჭერს, ხო? აი არგუმენტები რატომ სიკვდილით დასჯა და არგუმენტები რატომ არა. Ну, იქ ისეთი სიტუაცია იყო, რომ ხო, რა თქმა უნდა, ვთქვი, რომ აბა ხა თემის წესით უნდა გასავარტლდეს. ხო, მივიღე ესეთი გადაწყვეტება ჩემთვის და როგორც ისე წმინდა ქართველმა ტრადიციებით გავამართლე ეს, რომ როგორ, აბა ხა, აბა ჟალობა ისე წარიმართა, რა თქმა უნდა, ჩვენმა პროფესორმა ხა, ну, იქ იყო განსხვავებული მოსაზრება, სხვა ჩვენს საინტერესო მოვლენა იყო, ეხლა ამ გადასახედა რო უყურებ, პოსტკომუნისტური ქვეყნების აზროვნება სხვა ქონდა იმ სივრციდან გასულების და ასე ვთქვათ, დიდი დემოკრატიული ქვეყნებიდან წამოსული საზოგადოების ნაწილის აზროვნება სხვა იყო. ლექტორმა გთხოვა, წადითო და ნახეთ კიდე, აი ეს ფილმიც ნახეთო, მოგცავმულები, ესეც ნახეთო, ეს წაიკითხეთო, ესკენითო, ისკენითო. ახლა ჩაგუყარა ჩვენ, ვინც ასე ვთქვათ, სიკვდილის დაჯით მომხრეები ვიყავით, ჩაგუყარა ისეთი ფილმები, სადაც იყო შემთხვევები, როცა ადამიანი ჯერ გაასამართლეს და მერე გაიგეს, რომ დამნაშავე არ ყოფილა. ჯერ გაასამართლეს და მერე აღმოჩნდა, რომ თურმე ამას ისედაც პრობლემები აქვს დაგერორ სამთოში გარდაიცვლება. დამნაშავე იყო გაასამართლეს, მაგრამ როგორ მოინანია და როგორ ცდილობდა, რომ ყველაფერი უკან დაბრუნებულიყო. ისეთი შემთხვევები, როდესაც ადამიანს განზრახ არ მოუკლავს და შემთხვევით იყო რაღაც ასე ვთქვათ, შემოს უბუქებელი გარემოებები და მაგრამ მაინც მკვლელია, ხო? და როდესაც ლექციაზე მივედი და 12 განრისხებული მამაკაცი ეს ფილმი დღესაც კარგად მახსოვს, ხო? საჯულების პოზიცია და დაგვისვა კითხვა. რას ფიქრობთ, უნდა იყოს თუ არა სიკვდილით დასჯა? იცით, გამიჭირდა აი ის პირველი ჩემი არგუმენტები, რომ ყავდა, ასე ვთქვათ, მოშველიებული არსენალში რომ მქონდა. გამიჭირდა ასე რიხიანად მეთქვა, რომ კი უნდა იყოს და მეორე კატასტროფული კითხვა მოაყოლა და შენ ეკატერინა რომ იყე გადაწყვეტილება, რომ აი სიკვდილით უნდა დასაჯო და მოკლა. ხა შეбахილაქს ხა საერთოდ, მაგრამ ხო გამოიტანე ეს განაჩენი. იმაზე უკეთესი რამდენით ხარ, შეგიძლია გაზომო? რასაკეთებ? წეგანდელი დაკოდილიენისა არ იყოს, ხო? შენ რასაკეთებ? შენ თუ არ უნდა იყოს სიკვდილით, თუ უნდა იყოს სიკვდილით დასჯა, იმიტომ რომ ვიღაცამ ვიღაცის სიცოცხლე ხელყო და დამნაშავია, შენ რატო ხარ განსხვავებული ამ სივრციდან, ამ მოვარდნილი ხარ თუ რა ხდება, ხო? ვინ მოგცა უფლება? იმიტომ რომ ჩემი არგუმენტი ხო იყო, რომ ადამიანს არ აქვს უფლება სხვის სიცოცხლე ხო რა ხელყოს და შენ რა კანონის ძალით გაქვს ამის უფლება? ანუ შვენის რამე შემოსუბუქებელი გარემოებაა, რომ შენ ხელში თქვა საკანონმდებლო ნორმა მუხლი გიჭირავს? შედეგის თვალთახედვით ხო იგივე შედეგი დგება? იგივე შედეგი. და დავიწყე ფიქრი, გულსფათ გეუბნებით, დღემდე არა მაქვს ასეთი გადაწყვეტი პასუხი, უნდა იყოს თუ არა სიკვდილით დასჯა. დღეს უფრო მომხრევარ არ უნდა იყოს სიკვდილით დასჯა, თუმცა ყოფილა შემთხვევები გამოხტარა ისეთი სიტუაცია, რომ თავში ამომსვლია ხოლმე, რომ აუ ეხლა ეს ხო არის კაი გასაწეცი, ხო? მაგრამ რეალურად ჩემი დამოკიდებულება შეიცვალა თითოეულ მოვლენისადმი. რო ფიქრობ, რატო ჩემმა ლექტორმა მოახერხა პრობლემაზე დაფუძნებული სწავლებით, ვეიკ მეთოდის გამოყენებით, ეს სახელი ერქვა თუ ის სახელი, მაშინ დამაფიქრა და მოვლენაზე შემახედა სხვანაირად. პირდაპირ რაც არ უნდა ეთქვა იმას, ჩემთვის ეგრესია და ესესია და ესესია, მე ნიშნის მისაღება თვითხოდი, რომ ოკეი, ეგრია, ხო, და წამოვიდოდ და მაინც შემსას გავაკეთებდი, ხო? მაგრამ შემახედა მოვლენაზე სხვანაირად და ღირებულებები შემიცვალა, ასე რომ ვთქვა, ხო? ანუ ამას მიაღწია. ამიტომ აი ეს მეთოდები არის ერთ-ერთი საუკეთესო მეთოდები, რომლებიც ჩვენ გვაძლევს შესაძლებლობას, რომ შევცვალოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი შესაფასებელი პირის
ხომ? ანუ მივახციოთ იმ შედეგს, გავიდეთ იმ შედეგამდე. Და პრინციპში ერთი პატარა დრო თუ გვაქვს ჩვენ იმ კონი ცოტა დრო გვაქვს. ერთი პატარა კიდევ ასე ვთქვათ, დავალების ფორმატი რეფლექსიისათვის სავარჯიშო იდენტობაზე, როცა ვსაუბრობთ კულტურული იდენტობაზე, ეთნიკური იდენტობაზე, ესეც ძალიან მტკივნეული საკითხია. ჩემს მართლა პრობლემულია, აი წახანაც მაგალითი რომ მოვიყვანეთ, არაბი ბავშვი იჯდება, მშობლები აქ არაბი იჯდება, იქ თურქი იჯდება, რუსი იჯდება, თუ ამახსარებლობის თუ სხვანაირი, სხვა ხედვით მოდი ესე ვთქვათ, ხო? ყველა თანაბარია, თამოთ ყველა თანაბარია და თან უნდა ვასწავლოთ ეს სხვა სხვა კულტურა, თანაცხოვრება სხვა სხვა ეთნიკურ ჯგუფებთან, ხო? თან სულ არის ხოლმე პრობლემა, ეს ჩემი ქვეყანა და ის ისია და ეთიკურ უმცირესობებს სხვა წარმოდგენა აქვთ, ხშირ შემთხვევაში ვერ ახდენენ თავის თავს სრულად იდენტიფიცირებას. ისე ვიქამდე. აი ვისაუბროთ რომ აი ტოლერანტი ქვეყანა მაინც არის ეგ მომენტ, რაღაცა განსხვავებული, მაინც ეთნიკური უმცირესობა არის და რაღაცა და რაღაც მომენტში ის მაინც რაღაცა. იმპარტონო. არა მგონია მე პირიქით. არა, არა, რაღაცა არი რაღაცა, ამიტომ ნახეთ აქაც. თუნდაც რელიგიიდან. იცით რა, როგორ აი წახან კარგად თავატომ ბელამ თქვა, თქვენ აღნიშნეთ ხო სხვა სხვა. როგორ მივაწვდი ამ ინფორმაციას? იმიტომ რომ ერთი მხრივ ვეც ჩემ ისტორიას ვერ ამოვიღებ და ვეც ტრადიციებს ვერ ამოვიღებ და მეორე მხრივ არც ისე არ უნდა მივაწოდო, რომ თავს მოვახვიო. ხო, ახლა მიფიქრია, აი როგორ ვაგრძნობინო ჩემ მაგალითად სომეხ მეგობარს, და ვიღაცას, ბავშვობის მეგობარს, მეზობელს, რომ მე მის კულტურას პატივს როცემ, იმან ჩემ კულტურას პატივი უნდა სცეს. ბავშვობიდან სტრატეგია ისეთი მქონდა მოფიქრებული, მე ვისწავლე ბავშვობაში სომხური და ქურთული ენა მეზობლების წყალობით და ჩემ ყველა მეგობარს ძალიან კარგად ვასწავლე ქართული ენა და რატო არგუმენტი რა მქონდა ახლა? ჯო მე ხო სამხურად გელაპარაკები, ხო? გელაპარაკე, მე ხო შენი ენა ვისწავლე. იმიტომ რომ შენთან მინდა თამაში. ეს ვერ გავიგე როგორ არის, ეს ვერ გავიგე როგორ არის და ჩემ მეგობრებმა არჩეულებრივად კარგად იციან ქართულ წერას, კითხავს ყველაფერს. არა იმიტომ რომ ჩემი გამსახურებაა, როდესაც მათ ეწყებოდა აგრესია, რატომ უნდა ვისწავლო შენი და ჩემი კითხვა იყო და რატომაც მე ვისწავლე შენი, იმიტომ რომ კომუნიკაციაა საჭირო. არც ერთხელ არ მithkvaws სახელმწიფო ენა და იმ ეტაპზე არ მithkvaws სახელმწიფო ენა და პატივი უნდა სცე. არ ერთმანეთს რო კარგად გაუგოთ. მე შენსას, შენ ჩემსას. ხო. კი, მე რა მოვიშველი არგუმენტები უკვე დიდი რო გავიზარდე და ცნობიერება სხვა რო იყო და ისინიც რო სხვა ასაკში იყვნენ და მსმენელს როცა სტუდენტებთანაც მიწევდა რუსულ სექტორზე, როცა იყო რუსული სექტორი ურთიერთობა და როცა ეთნიკური უმცირესობები მეჭდნენ და ეს ერთმანეთსაც როცა იყო მოკლედ ეს პრობლემა, ჩემთვის ერთი არგუმენტი ეგ იყო, რომ ნუ ახლა მე შენ ენას პატივსცე, მაგერ შემიძლია სასაუბრო დონეზე, მაგრამ შენ ამ ქვეყანაში ხო მე რომ იქ ჩავიდე ხო ამერიკაში რომ ჩავდივართ ხო ყველა ინგლისურად ლაპარაკობთ, ხო იქ რომ ჩავდივართ ხო ასე გერმანიაში გერმანულად ვთქვა, აქაც ამიტომ ან თავს არ ვახვევ, ვერ მოვახოთ თავს. ანუ რისი თქმა მინდა? ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ გვაქვს, აი როგორ გავაკეთოთ, ასე რომ ვთქვათ, ხო, ჩვენ გვაქვს მაგალითის თუ გვინდა რაღაც ეროვნული და კულტურული იდენტობის სფეროში, რაღაცა კომპეტენციების განვითარება, შეფასება და რო არ გავაგიზიანოთ, ეხლა არც ერთი ჭრელი სპექტრი შეიძლება ყავდეს ჯგუფში. ან უბრალოდ შეიძლება ჭრელი სპექტრი არ იყოს, მაგრამ ნუ მაინც რაღაცა რისკები შეიძლება იყოს, ხო, ყველა ერთნაირად არ დაინტერესდეს. აჰ, მოვიფიქრე, თქვენი დახმარება მჭირდება. ესეთი პროექტი ჩევარჩიე სწავლების მეთოდად, თქვათ, პროექტი, რომ გავაკეთებინო პროექტი საქართველოზე, საქართველოს მხარეებზე, კუთხეებზე. ოღონდ ახლა ვარ დილემის წინაშე. ეს ყველაფერი როგორ გავაკეთო? ახლა საგანსაც არ ვასახელებ. მოდი, სხვა სხვა საგნის წრიში ჩავიხედოთ. შეიძლება ეს გააკეთოს ისტორიამ, შეიძლება ეს გააკეთოს ქართულმა, შეიძლება ეს გააკეთოს ინგლისურმა, გერმანულმა, ფრანგულმა, სხვა სხვა სასწავლო კურსმა, ხომ სამოქალაქო განათლების მიმართულებით, ხო? დაჭდება იქ ექსკურსია. ხო, დიახ, აი რა, ხო სხვა სხვანაირად შეიძლება გააკეთდეს ეს. ახლა მე ვფიქრობ, რომ მე პრინციპში მოდი ინგლისური ენის პოზიციიდან, ნუ ენების პოზიციიდან შევხედო, თქვათ ამ პროექტს. და გადაწყვეტება, ბევრი ვიფიქრე, ცოტა ვიფიქრე, როგორ მოგეწოლება თაზრი კოლეგებს, მოვიფიქრე.
მოდი, ამათ მიცემ ესე დავალებ. ასე ხა დღეს ბავშვები ძალიან აქტიურები არიან სოციალურ ქსელებში, ყველას ყავს ვიღაც რობლოქსში, მაინც ვიღაცა მეგობარი რუსი ან რაღაცა, ან ამერიკელი ან სადღაც ვიანაკაური წასული სადღაც. მოდი, თვითონ ჩვენ ვართ ტურისტული კომპანია. ეს ტურიზმის თემაც ძალიან აქტიურია და ყველას უყვარს მოძრავ მოგზაურობა ამათ იქით იმათ აქეთ და მოდი გავაკეთოთ პროექტი, ასე ვთქვათ. გაიცანით საქართველოს ოღონდ კულინარია. გაიცანით ქართული კერძები. ხო და ამ ჩემ ჯგუფში ეს არაბი და რა ვიცი სომეხი და რუსი ბავშვიც რო არიან, ჩემთვის ეს ნაკლებად პრობლემაა. უკვე კი რატო ვეკითხები შენ რა გიყვარს? რომელი გიყვარს? ვიღაცას მეგრული სამზარეულო იყვარს, ვიღაცას მიქსი უყვარს, საცი უყვარს, მაგრამ იმერული ხაჭაპური უყვარს, აგერ აჭმა უყვარს, აგერ კიდე არ ვიცი კახელებს რა ხაშლავს. რა ზოგსაც თქო, ანუ არ აქვს მნიშვნელობა. მოდი დავიწყოთ ესე. აი ხა სტუმარი რო ჩავაგვიდეს. მოდი გავაკეთოთ ესე კარგი პროექტი. არ ვიცი, ვიდეოც გადავიღოთ თუ შესაძლებელი გვაქვს. წავიდეთ ექსკურსიაზე ვთქვათ და გადავიღოთ. ამა დავგეგმოთ. მოვაგროვოთ ბუკლეტი, შეგვიძლია გავაკეთოთ ხო ელექტრონული ბუკლეტი. ყველა გზა მიღებულია, დავიწყეთ, ჩავერთეთ, ვინ რას გავაკეთებთ ხო, ვინ? შეიძლება მხარებად დავყო ვიღაცამ თქვას, მოდი მას იმერეძე მე გავაკეთებ, მოდი მას სვანეძე მე გავაკეთებ, მოდი მას ამას მე გავაკეთებ, მოდი მას მუზეუმებზე მე გავაკეთებ, ძეგლებზე მე გავაკეთებ, მაგან კერძებზე გა თლიანად მინდა საქართველოს წარმოადგინო თავისი კერძებიდან დაიწყო, მაგრამ კერძებს მიუყვე იქით დავალება ესეთი მივეცი. რატო ამ კერძის წარმოშობის ტრადიციაც, ისტორიაც, რაღაცა ხო საიდან გაჩნდა, როგორ გაჩნდა, რითი ხიბლავს, ვის? მოდი ცოტა სტატისტიკაც ვიკულიოთ, აბა შევაფასოთ, აბა გამოვიკითხოთ, ასე ვთქვათ, პოტენციური მომხმარებელი ვის, რამდენს უყვარს იმერული ხაჭაპური, რამდენი უპირატესობას მაგალითად აჭმას ანიჭებს, ხო ჩვენი გამოკითხულიდან, რა მოწონთ, რა არ მოწონთ. ავაგოთ ესეთი პროექტი, მოდი ბავშვებო დავწყოთ მუშაობა. აჰ, შე, რაღაცა ეტაპზე, რა თქმა უნდა, განმავითარებელი შეფასებით ვაფასებ ამას, მოიტანეს რაღაც შეხონეს ინტერნეტსივრცეში, ავტვირთოთ და ამის პრეზენტაცია გავაკეთოთ, პადლეტი გამოვიყენოთ, ფეისბუქი გამოგრა, არ ვიცი, ნებისმიერი რამე, ხო? ან არა გვაქვს საშუალება, არა უშავს კლასში გავაკეთოთ ამის დემონსტრირება, ყველა გზა მიღებულია. თავარი ჩემთვის არის რომ დავიწყოთ ამ მართულებით ფიქრი. ამ ბევრი ვიფიქრეთო, ცოტა ვიფიქრავ, ფიქრობ რომ ამ ტიპის პროექტში მათ შორის იმ არაბი, მათ შორის იმ რუსი, მათ შორის იმ სხვა ბავშვების მონაწილეობა, აი ასეთნაირად. საქართველოს მათაც რა უყვართ, მათაც როგორ შეუძლიათ დაინტერესონ, თქვათ, ვიღაცები, დახსნან ეს გზა, აი რუსებს რა მოეწონებათ, ან ვიღაცას ნებისმიერს, ხო? საქართველოს პრომო, ასე ვთქვათ, ქართული სამზარეულოს პრომო. სწავლობენ ძეგლებსაც, ოღონდ ტურისტის თვალით დანახულს, ხო? სწავლობენ ღირსმნიშვნელობებს, შესანიშნაობებსაც, ეცნობიან კულტურასაც, ადათსაც, სიმღერებით ჯართოთ, ცეკვებით ჯართოთ, აბა აი მეორეული თქვა სიმღერებიდან რომელს ავარჩევთ? სამი სავიზიტო სიმღერა, სამი სავიზიტო კერძი, სამი სავიზიტო ბა, ხუთი, ცხრა, არ ვიცი რამდენი გაცნო ზღარი დავდოთ პირობითად და ამ პროექტს რო დავასრულებ, არ ვიცი თქვენი მოსაზრებები და ამ პროექტს რო ავტვირთავ და ბავშვები გააზიარებენ. თუ გამოხმაურებები ექნება ვიღაცა იმერეთით დაინტერესდება, ვიღაცა სვანეთით დაინტერესდება, ვიღაცა ყველაფრით დაინტერესდება. ვთხოვ, დათვალეთ სტატისტიკური მონაცემები, აბა რამდენმა დაალაიქა, აბა რამდენმა გული დაგისვა, აბა რამდენმა დაგიკომენტარა, ვიღაცას დავავალებ ამას. გააკეთებენ ამასაც შეფასებები, ასე ვთქვათ, პროექტის. მე გამსაზრდელი შეფასებით მაქვს შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, შეუფასო რა რუბრიკები. სათანადო ჩვენი პროექტის რუბრიკა. პროექტი. სტანდარტული, თქვენთვის ძალიან კარგად ცნობილი რუბრიკა. ხო? პროექტის სამიზნე რაც იყო მიღწეულია, რაღაცა კვლევის გეგმა რაც ქონდა შემუშავებული, მოიძიათ ინფორმაცია, დაემუშავებინათ, გააკეთებინათ, მიღწეულია, რაღაცა ნუ შეფუტალიუმები გან. საკითხთან დაკავშირებული ინფორმაცია მიღწეულია, ყველაფერი ღირებულებები აქვს ადარჩანს. და ის ახარსა დარჩანს შეფასების ნაწილში. ისთვისაც ეს დავიწყე. ტოლერანტობაც მინდა. სხვადასხვა სხვათშორის ეთნიკურ დონეზე დაგვაკყობთ ჩვენ. თვითონ ეთნიკურ დონეზე უფრო ცუდად გამოვთქვი, კუთხეების დონეზე და კუთხეების დონეზე დაგვაკყ ხოლმე, ეს სერიოზული, მე როცა უყურებ ხოლმე ასეთი მიქსი ოჯახიდან. სულ საქართველოს მატარებელი ვარ ლელას გასვათით.
ქართლი არ მირევია ერთი და ამიტომ იოლად ვაცხარდებ რომ წვეთი სისხლი წვეთი სისხლი წვეთი სისხლი წვეთი სისხლი ყველაფრის მაგდა მაოხრებელი გზირია ქართულ სიდამდვილეში ხო არ მაქვს ასეთი განცდა რომ მაინც ადამიანს მეგრული მეგრული სისხლი არ მაქვს მაგრამ მძიმე მოვლენის გასტილი ვარ მეგრელ აფხაზის და აქედან გამომდინარე ხო ეგეც ეს სოციალური ელემენტი ჩამოსულია ხო მოკლედ ხუმრობა იქით გადავდოთ და ესაც მიღწეულია ჩემი მოკლე ჭუით თანაც ისეთნაირად რომ არავის არ აქვს განცდა ჩემი უფრო კარგია თუ შენი უფრო კარგია ეს არა გინდა თუ არა ეს ჯობია არა გინდა თუ არა ის ჯობია იმიტომ რომ ნებაყოფლობით შეთანხმდნენ არჩიეს და თანაბრად გამოიტანეს სამი კერძი იყო ხუთი სიმღერა იყო ორი ცეკვა იყო სამოსი იყო რაც ჩაითვალა უკეთესად გადაარჩიეს იმ სჯელეს ვიღაცა იყო იმ მხარეზე პასუხისმგებელი ვინც ითავა თქვა ერთობლივი შეთანხმებით შეკრეს პროექტი რომელიც უნდა ასე ვთქვა ბჭალებში უცხოელებმა შეუფასონ დათვალეს ლაიქები ისიც დათვალეს ვიღაცა სვანეთში უნდა მოგზაურობა ესე იგი სვანეთი უფრო კარგად წარმოჩინდა ვიდრე კახეთი ვიღაცა კახეთით დაინტერესდა ესე იგი კახეთიც კარგად წარმოჩინდა სრულიად საქართველოს ანუ შემიძლია ვთქვა რომ მიზანი მიღწეულია ღირებულებაც ის რაც ჩემთვის რაც მჭირდებოდა დამოკიდებულება როგორ შექმნეს ეს პროექტი ხო როგორ გადაათამაშეს როგორ დაინაწილეს დავალი ყველაფერი უკეთ როგორ გაკეთეს მიღწეულია ოღონდ ნახეთ პრობლემა კი არა და არც გამოწევა უბრალოდ ვითარება მოდი ესე ვთქვა ეგ ჩემი ღირებულებები რომლებიც მინდოდა რომ განვითარებინა აი აქ ჩაიკარგა და ცალკე არსა დაფასდება გამეშალა ღმერთი ვითარი ყველგან რო არის და უხილავი რო არის ხო ისე გაკეთდა დავალებით რომ დაიშალა ფაქტობრივად მე პროექტის ბოლოს მაგასაც ვაფასებ ხომ თვაფასებ ისე რომ არ ვაფასებ არ ჩანს კი არა და მივახცე ჩვენს გულში ვაფასებთ და ყველაზე კარგად შეიძლება ქართული საქართველოს შესახებ ადათები, წესები და ტრადიციები, ხო? უბრალოდ ამბობ, რადგან მათ ინტერესით იყო ეს თან გასტრონომიიდან დავიწყე კულტურული ღირებულებამდე პირიქით არ გავაკეთე. ის მძიმეა და იმაზე შეიძლება ვიღაცამ ინტერესი გამოიჩინოს და ვიღაცამ თქვას ოფ. ხო? გასტრონომია საერთოა, მოწონთ უფრო საინტერესო იყო. თან თავში ვთქვი რომ მე ენის მასწავლებელი ვარ. კიდა სხვა ფუნქციებიც მაქვს ამ შემთხვევაში. ინგლისური ენის ვარ, რა ვიცი, გერმანული ენის მასწავლებელი ვარ, როგორც ენის მასწავლებელმა დაიწყე ეს პროექტი, ხო? კომუნიკაციური უნარებიც განვავითარებინე დამატებით, იმიტომ რომ ეს ყველაფერი გააკეთეს ინგლისურ ენაზე და ეს ატვირთეს ინგლისურ ენაზე, ან გერმანულ ენაზე, ან რა ვიცი, რა ენასაც ვასწავლი. ისტორიის მასწავლებელი თუ ვარ, საგნობრივი კომპეტენციები გავაღრმავე სხვანაირად, ხო? მე და საზოგადოების მასწავლებელი თუ ვარ თუ რა ვიცი სხვა რაღაცის ან რომელი საგნის მასწავლებელიც ვარ იმ კომპეტენციებსაც კარგად შემოუტან. ხა არ არის აუცილებელი ყველამ ეს პროექტი უბრალოდ ნიმუში მოვიყვანე როგორ შეიძლება მაგალითისთვის გავაკეთო თქვა რაღაცა და პლუს თავშალო მივაღწიო იმ მეტნაკლებად მივაღწიო ღირებულებებს მქონდეს დაკურების საშუალება აბა როგორ მოქმედებენ ვაზიარო იმ რაღაც ეროვნულ კულტურას, ამ შემთხვევაში ეროვნულ თვითიდენტიფიცირებაზეა საუბარი, ანუ გავიდი ამაზე, ისე რომ კი არ უთხრა, რომ საქართველო არის ქიმნი, საქართველო არის დროშ, ასე რომ გავაკეთო, შეიძლება უფრო გავიზიანდეს. დინასაღამომდე ქართული ჰიმნი რომ მასმენიონ, გუცფათ გეტყვით. ეს კურის მე შეიძლება ვთქვა, რომ ხუთი წუთი დავაგვიანებს სამსახურში არ აუშავს, ხო? იმიტომ კი არა, რომ პატივს არ ვცემ, იმიტომ რომ ახა ამერიკის იმინი რომ ასმენიონ დილან საღამომდე ვერ გეტყვით რომ აქტოვანებული დავრჩები აქ კიდევ იდენტიფიცირებას ვახდენ და უბრალოდ გავიცინებ ვიღაცის იმნის არ დამომეწონება ვიტყვი რომ ფრატო უნდა უსმინო არის რაღაცა რასაც როცა თავს მახვევენ პირიქით არ მომწონს არის რაღაცა რაც სხვანაირად ვინტერესდები. ამიტომ ღირებულებითი სწავლების დროს ეს პროექტი, кейსი, პრობლემა ამაშიც გვეხმარება ხოლმე. და ეს იყო, ასე ვთქვათ, ჩემი, ხო, ნუ რუბრიკები აქვს, უბრალოდ სლაიდები გადმოგეგზავნებათ და იყო ესეთი კითხვა, დაამატებდით თუ არა რუბრიკაში, რადგან ჩვენ ზეგან ბევრი დრო დავკარგეთ, მე უბრალოდ შევოცირი ახლა და აღარ
გავშალე თქვენთან, იმიტომ რომ ზეპირი მსჯელობის დროს თქვით, რუბრიკაში ხშირ შემთხვევაში გრაფის დამატება და კრიტერიუმის დამატება შეიძლება არც კი დაგვჭირდეს, როცა ღირებულებებზე ვსაუბრობთ, ისე უნდა გავშალოთ, ასე ვთქვათ, ეს ღირებულებები და ისე უნდა მივახციოთ. აი, ეს იყო თქვენი კითხვები, თუ რამე გექნებათ. ზარდ ვართ, მეც ქალბატონი ლელაც. ანდრე ბატონი.